რელიზი მოამზადა აჭარანეთკომმა. ფილმი ეძღვნება უილიამ შოს ხსოვნას. South Orange, New Jersey, 1978 წელი. წინადადება მოქვს. 10 მეტრიდან გაწყობთ. შენთვის ეგ იგივეა, რაც მიბჯენით გასროლა. დროზე ჯონი გვაგვიანდება. მაშინ ფსონი გავზარდოთ. 20 მეტრი და მე არ ვისვრი. ჩემი დაისვრის. რა? ეგ ისვრის? მე? დიახ. $5 ჩამოდით და ისვრის. არ შემიძლია. არ შემიძლია. გვერდით მემეყოლები. მიდი. არა, მომისმინე. სანდლები მაცვია. გაიხადე მერე. $5. ერთი სროლა. და გოგო შიშველი ფეხით ურტყამს. გრეისი ქვია. რა თქვია? მიდით. შენი ფულია. სამიზნეს ხედავ? ჰო. მოემზადე. მუხლი მაგრად არ მოხარო და თითები დაუშვი. გასაგებია. კარგი, მაგრამ მაგრად დაარტყი და მიწას არ მოგიხდეს. პირდაპირ სამიზნისკენ გაუშვი. მიდი რა ძმაო დროზე. კარგი, კარგი. საყდენი მეორე ფეხია, რომლითაც ცონასორობას ინარჩუნებ. ბურთის როლამდე ფეხს გაამოძრავებ. იმედი არ დავიბნევი. მოგეშენია, უბრალოდ ყურადღება მოიკრიბე. შენ ყველაფერი შეგიძლია. picture house-ი წარმოგიდგენთ. ursa major films-ისა და elevation film works-ის ნაწარმოებს. მხიარული თამაშია, რას ეძახით? Gracie. გადმომიგდე. გადმომიგდე, ჯონი. მოდი, მოდი. მოდი. აკეთ, აკეთ. აკეთ. ფეხზე როგორ გამახდევინე? შენ შეეჭვი არ მეპარებოდა. ახალი სანლები შენზეა. მიდი, შეტევაზე გადადი დროზე. ცოცხლად მაიკ, ცოცხლად. გაინძერი კიდევ, კიდევ, კიდევ. კარგია, კარგია, კარგია. საჯანდაბაში იყავი. რამდენიმე საათით გამათავისუფლეს. პიტერმა და შენმა ძმებმა მოასწრეს, მაგრამ საქმეს მიხედე, მიდი. დაარტყი და გადაუგდე. მე კარში დავდგები. მაიკ. დენიელ კარში. დროზე, დროზე. მედი დაარტყი, პიტერ. სულთა ჩაწოდებები მჭირდება. აი ასე. ისროლე. მედი. კარგია. მედი ისროლე. მე ბურთის დაჭერა ვისწავლე. პიტერ, მედი, ჩაწოდე. დედა შენი გირეკავდა. დაარტყი, ჯონი. აი ასე. კარგი დარტყმა იყო. მარცხენა ფეხზე გიმუშავია, ხოჩახ. გამომართვი ძირფასა. გაზეთებში წერენ კინგსტონს ხვდებითო. ეჭვიც არ მეპარება რომ გამოიმარჯვებენ. აბა რა, ჯონი რისთვის ყავთ? ხეცები არიან, მაღლები და ძლიერები. სკამიდან კარგი ხედია? ტრიბუნას ჯობია. შენ მხოლოდ გამარჯვებაზე იფიქრე, ჯონი. გამომართვი, მამა. გუნჩი ერთი ბუმბერაზე ყავთ. ხელის ყრის მეტი არაფერი იცის. კლემანდელი წელი ჩვენია. არ შეიძლება სხვა რამეზე ვილაპარაკოთ. სხვა სალაპარაკო არ გვაქვს. მართლა? 4-4 შევჭამოთ და მაკმანის გუნდს გავაცემტვარებთ. ეგ ბურთულის ყუძე წაიკითხე. დენიელ. რა იყო? კითხვის უფლებაც არ მაქვს? ეს შენ არ გეხება. აბა რას ამბობს? გოგოებს ტვინი ძუძუებში აქვთ. მაშინ გრეისი ძალიან ჭკვიანი ყოფილა. კარგი ბავშვებია. ყველა კატლეტი გრეის მიეცით. ჩვენ ვარჯიშობდით, ეგ არა? რატომ გვართმევს მთელ საჭმელს?
იმიტომ რომ გემრიელია. კარგი, მაშინ თვითონ წაგართმევთ. რაც გინდა ისა იღეს. აი, ამას ავიღებ. და კიდევ ამას. რომ ტვინი უფრო დიდზე გამეზარდოს. ამას მოშივდა? ეს ჩიტი მაინც ვერი ფრენს. მოდი დაუთხარი რომ ვერი ფრენს. გაწელე? ჰო. ა. ზედმეტი არ მოგივიდეს, თორემ გახევ, ფრთხილად. ჯონი მუცებს მეც. ერთი საათის წინ დაიწყო. ფიქრობს რომ წარმატებას მოუდას. ასე იმიტომ იქცევა რომ ძაგები საშინია. დღეს ალბათ იწვიმებს. იცი ბეისბოლის მოთამაშეები რას აკეთებენ? ბრეზენს იფარებენ და სახლებში მიდიან. ფეხბურთში სულ სხვანაირად არის. ყველაფრის მიუხედავად, მაინც თამაშობენ. მატჩის ბოლომდე თამაშობ. კიდევ გკივა? ხო мама. ფეხი კარგად დაიზილე. ქუსლის მხარეს შეყევი. სახლში არ შემოვლენ. კარგია, ჯონი. მიდი. მიდი ისროლე. მიდი. გამარჯობა. აკრავინდა ფეხმურს ვერ იტანდი. აკ. დონის. დედის. და კაილის გამოვარ. მიდი, მიდი, ცოცხლად, ცოცხლად. არ ჩამორჩე დროზე. ჯონი ჩააწოდე. კარგია, ყოჩახ. კარგია, ყოჩახ. მაგარია. ეს შენთვის. შენზე გიждდება. რატომ არ ხვდები? მიდი, ჯონი, მიდი. როდის უთხარი უარი? კარგი, გეხუმრები. мама შენი მირჩევნია. მაგრამ ცოტა დაბერდა. არ ჩამორჩე, აი ასე. მაგრამ დაარტყი, მიდი. მიდი, მიდი. უკვე წავაგეთ? არა. პენალტებს დანიშნავენ. გარის. არის. შესანიშნავი დათმა იყო. კინგსტონმა გაიმარჯვა? არა, ერთი გოლით მეტი აქვს. თუ არ დავეწევით, წავაგებთ. მიდი, ჯონი, მიდი. ჯონი, არ შეგვარცხინო, მიდი. მიდი, ჯონი. ყურადღება მოიკრიბე. შენ შეგიძლია.
აქ არის? ჰო, მარტოა. როგორ ხარ? მაგარი გოლის გატანა შეგეძლო. მამა მოგაგზავნა? არა. შენი აკოპნარ შეიძლება. ყველა შენგელოდება. გოლი უნდა გამეტანა. მილიმეტრებში გავთვალე. რა დამემართა? იცი რას გეტყვი ძამიკო. გუნდი იმარჯვებს და გუნდი მარცხდება და არა მოთამაშე. მამა სულ არ აინტერესებს. ისე მართალი ხარ. ეგ გოლი წესით უნდა გაგეტანა. აუცილებელი. თანაც სამარცხვინოდ. კარგი, წავიდეთ. მიყვარხარ. მოდი, ჯონი, მოდი. ალი მძღოლი დაეჯახათ. შეჯახების შედეგად ჯონი მანქანიდან გადმოვარდა. დანარჩენები არ დაშავებულან. ჯონი სად არის, რომელ საავადმყოფოშია? ახლა ვეწამოვალთ. ლინცი, ჯონი დაიღუპა. ლინცი, აღარ არის, არა. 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 მიუტევე შეცოდებანი მისნი და დაუმკვიდრე სამუდამო სასუფეველი. მან განა რაფერის იყო. აგურის ფერი. სრაფათ მოდიოდა. არ ვიცი. ვინმემ რომ მკითხოს რა ვთქვა? სიმართლე, ავარიაში დაიღუპა. დეტალები რომ მკითხონ? დეტალები არ ვიცით. უცებ გარდაიცვალა, წინ მომავალი მანქანა შეეჯახათ. ბევრი სისხლი იყო. არა, კითხვები საკმარისია. კარგი. პიტერ, შემოდი. ბავშვები სკოლაში წავიყვანო? აუცილებელია. დიახ. ყველანი ძახვალთ და ცერემონიალსაც დაესწრებით. ბაბუას ეჭამეთ. გაუმართვი მამა. საუკეთესო ფეხბურთელი, რომელმაც ლევანდელ წელს 15 არაჩვეულებრივი გოლით გაგვაუცა. ნილსონი.
მოგვიახლოდი ნეილ. გილოცოთ. გმადლობთ, მისტერ სი. შენი თუ ამაყობ, შვილა. ამ საღამოს მინდა სიტყვა მიუძღვნა ბიჭს, რომელიც ჩვენ გვერდით აღარ არის. ის არა მხოლოდ გამორჩეული სპორტსმენი, არამედ ყველაზე უკეთესი ადამიანიც იყო, ვინც კი ოდესმე ცხოვრებაში გამიწვრთნია. ბრაიან, თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვა გვითხარით. გმადლობთ. გმადლობთ. ჯონის ძალიან უყვარდით, ბიჭებო. ეს თამაშიც უყვარდა. ეს სკოლაც. მისი ყველაზე დიდი სურვილი კინგსტონთან გამარჯვება იყო, რომ ჩვენს ქალაქს იამალა. გამარჯვებას ვერ მოესწრო. მაგრამ ნუ მოიწყენთ. ბიჭებო, ვაჯობებს, შემდეგი სეზონისთვის მოემზადოთ. თქვენ შეგიძლიათ ჯონის ოცნება აუსრულოთ. გააკეთეთ ეს. ჯონის გულისთვის. რაღაც მინდა გითხრათ. ციკლი გაქვს? მე ვიცი კინგსტონი შემდეგ სეზონზე როგორ დავამარცხოთ. ჯონის მაგივრად ვითამაშებ. მამა ჩემი მავარჯიშებს. მოთამაშეთა შერჩევამდე 10 თვე გვაქვს. მორჩი ციცილს. გრეის, აბატია. მაიკს ან დენის რომ მეთქვით არ გაიცინებდი. ისინი ბიჭები არიან. ცერემონიალზე განაცხადე კინგსტონი დაამარცხეთო. შენ არ მიგულისხმი ხარ. შეხედე. ხედავ? კარგია, მაგრამ საკმარისი არ არის. რას ამბობს? ზუსტად ზედა კუთხისკენ წავიდა. იმიტომ რომ არავინ მიდგა. ხელს არავინ გიშლიდა. მე ხომ მოვარტყი. საშინელი დარტყმა იყო. ძალს მოხდა. რას ისულელია? ბურც ვერ იმორჩილებ. კიდურების მოძრაობას ვერ ეჩვევი. პიტერ. პიტერ, მოდი აქ. ახლა მე. მოდი. დაარტყი. მიდი. რითი ვარ ნაკლები? მიდი, ისროლე. მიდი. მიდი, მიდი. მიდი, კიდევ. მიდი. მიდი მეთქი. საკმარისია, ბრაიან. კიდევ ერთხელ. მიდი. მაჩვენე რა შეგიძლია. მიდი. ბრაიან, გითხარი საკმარისია მეთქი. თავი დაგვანებე. პიტერ, წადი.
გაშრი, დღეისთვის აკმარისია. საჭირო აღარ არის. მამა, მე შევძლებ. არა, ვერ შევძლებ. შევძლებ. უბრალო მოთამაშესაც კი ვერ წაართვი ბურთი. შენი არ მესმის. რა არის გაუგებარი? ეს შენი საქმე არაა, ვერ ითამაშებ. არ გამოგივა. გრეის. გრეის, ჩემო საყვარელო. დავშვიდე. გთხოვ. არა. არა. მამა. გეხვეწები და მეხმარე. არა. ყველაფერი ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ჯონის ყველაფერი შეეძლო. შენ გოგო ხარ. შენ შემთხვევაში ყველაფერი სხვაგვარად არის. გაცილებით რთულია. დედაჩემი მეუბნებოდა ჩვენთვის ქალებისთვის ცხოვრება ერთი დიდი სენდვიჩია, განავლით გამოტენილი. და ხოლმე უნდა გავსინჯოთო. შენ უკვე გასინჯე? ამ პოლიტიკურ მოცვლილებებმა გამოაწყრთო და გამბედაობა შეძინა. ხვალისთვის დავალებათ, ამას მომიმზადებთ. გასაგებია? გრეის. ერთი წუთით. შეიძლება დაგელაპარაკო. ცარიელი ფურცელი ჩააბარე. გინდა რომ კურზე დარჩე? გრეისი, შეეცადე შემდეგი გამოცდისთვის მაინც მომემზადო. ამჯერად თვალებს დავხუჭავ. უნდა წავიდე. დახმარება ხომ არ გჭირდება ან ექიმი? დედაჩემი მედა. Sade Gracie. Ase Kennedy bolos twalebs agar dagizvs. Gaeli gundi sakhali kapitani ikneba. Es tviton gitkhra. Ho, rotsa shekhvedraze davtakhdi da mnakhe. Gaeli? Ho, magram khom itsi rats endomeba. Albat khvdebi. Vitsi? Biologies vegar vatsden. Me gavatsden. ოთახს ვინდა იკავებს? დენიელ, მაიკ. ჩემია. არა, ჩემია. მე უფროსი ვარ. მე უფრო ჭკვიანი ვარ, გაიგე იდიოტო. იდიოტი შენ ხარ. ხისტავიანო. ვიცოდი რომ მეკითხა უარს იტყოდი. ჰოლივუდიდან. გეპატიჟები ჯონისთან და მის მეგობრებთან, ჯორჯ კარლინთან და ლოლა პალანასთან. და აი ჯონის გამოჩნდა. გრეისი კაილ როდის მანქანაში ჩაჯდა და წავიდა. რა? გითხარი გრეისი კაილს გაყვა მეთქი.
ამდენ რამეს მარტო ვერ მოვერევი, ბრაიან. შენი დახმარება მჭირდება. შენ არც გაიძულებ. მაიძულებ. ყველაფრის მარტო კეთება მიწევს. ჩემგან მაინც რა სიტყვა? არ ვიცი, არ ვიცი. მაგრამ სამი შვილი გყავს. ჩვენ ცოცხლები ვართ, ცოცხლები ვართ. რა ნაზიგანი გაქვს სასიამოვნო? ეს პატარა მკრთალი ჭორფლი ყველგან გაქვს? სად მიდიხარ? გრეისი! გრეისი! გრეისი, რასაკეთებ, გაგიჟდი? რასაკეთებ? უკვე ხომ რატომ წერ? ეს ასობგერა ჯეია. ვისი სახელია? ჯონი. ო, რა სათნო და საყვარელი ხარ. მართლა. მანქანა გრეისი. გრეისი. გაი. მართლა მოგწონ ვარ? ჰო. ჰო. ძალიან მომწონხარ. გოგო შეუძლია ფეხბურთი ითამაშოს. გამაცინე. გრეისი. ვერ გავიგე რა გჭირს. მე შემიძლია. შაბათ საღამოს აცაძე MPLG-ს საკვირაო გადაცემა პოლ მაკარტნის შესახებ. კვირა საღამოს Rolling Stones-ი. არ გამოტოვოთ, თქვენთან არის კაროლ ნილევი. ახლა კი სპეციალურად თქვენთვის ბრიუს სპრინგსტინი. დარჩი ჩვენთან. Suspended in my masquerade, and I combed my hair till it was just right, and commanded the night brigade. I was hoping to faint and crushed by the rain, and I walked on a crooked crutch. I strode all along to a fallout zone, came out with my soul untouched. Gracie. სამუდამოდ არ დაგელოდები. მოიცადე. სპორტული დარბაზი რვაზე იხსნება. და მხოლოდ ბიჭებისთვის. ეს სკოლის განაწესია თუ ჩვეულებრივი პრაქტიკა? გოგოების დარბაზში ჰანტელები არ არის. შემიძლია უფრო ადრე მოვიდე და ვერავინ გაიგებს. ვიცი. ნუ თუ ეს ასეთი პრობლემაა. კანონები არსებობს. კარგი. In the stars, and I swear I found the key to the universe. And
გამარჯობა. რა გინდათ? გიჟდებია მუსიკაზე, შენ? რაღაც მინდა გკითხო. რა? არის დროს არის ვენებთ? შესაძლოა დაგაჯობ. თუ რამეა, შეგვიძლია ვიცეკოთ ხოლმე. პირადობის მოწმობა გააქვს? არა. მოდი. ასეთები სადისავლე. შენ მას ძავლე. კაილიც აქ არის. ჩემთვის არ გითხოვს, არ ვიცოდი. მატყუ არა. რა სიურპრიზია? ესე იგი თანახმა ხარ? მოდი ჩემთან. ნუ ხარ დაძაბული. მოეშვი. მოიზადე. მე მეგონა შენს გინდოდა. ლამაზი ხარ. გამიშვი. ხომ ამბობდი? ბოუნებს არაფრის ბოლომდე მიყვანა არ შეუძლიათ. უმაღლეს ლიგაში შენი ადგილი არ არის, გოგონი. $20 შენზია, კორტ. გამომართვი. გამომართვი. ბრაიან. ისე აქ რატომ ვართ? მისტერ ბოუენ, ლინსი, თქვენმა ქალიშვილმა გრეისიმ ისტორიის გამოცდაზე ჯეინ უოლპენისგან სიტყვასიტყვით გადმოწერა დავალება. ძალიან ცუხარ, მაგრამ ამას ვერ დაუშვებდი. ეს უკანასკნელი გაფრთხილებაა. პიტერი იქ რას აკეთებს? ბიჭებს ვარჯიში მოუნდათ, მოვიდა და თამაშობენ. არ გინდა შაბათსგავის ეირნოთ? სალონში წავიდეთ, თმა შეიჭერი. ჩემი ვარცხნილობა მომწონს. ჩემო საყვარელო, უკვე დიდი გოგო ხარ, დასაცმელიც ვიყიდოთ. არაფერი არ მომწონს. რასაც გინდა, იმას გიყიდე. შვილო, რა გჭირს? არაფერი, უბრალოდ დაკავებული ვარ. რითი? იმ ბიჭით? კაილით? ესე იგი იცი? არ ვიცი და ამიტომ გეკითხები. დღეს სკოლის დირექტორთან ვიყავით. Grace. ისტორიაში ჩაიჭერი? და რა? გამომიყვანთ? არა, არა. ეგ არ მითქვამს. ჯერ არა ყოველ შემთხვევაში. როგორც გინდა, ისე მოიქეცი. რა ხდება, შულა? დავალებები ყოველ საღამოს შეგიმოწმო, როგორც პატარა გოგონას. რატომ იქცევი ასე? რატომ? მაჩვენე რას აკეთებ? არ გამიკეთებია. ახლა იმეცადინე. არ შემიძლია, წიგნი არ წამომიღია. დაჟილი ხარ. სახლშიც და სკოლაშიც. თუ ასე გააგრძელებ, საზაფხულო სკოლაშიც გაგიშვებენ. ისეთი რამე უნდა გავაკეთე, რაც არ გამიკეთებია. მართლა? რაც არასდროს გაგიკეთებია? მე მაქვს რამდენიმე იდეა. ახლა ვიმითხარი. რას აპირებ? წამოდი, წამომყევი. მართვის მოწმობა გაქვს? კი, კიდე და ჩემის. წავედი, ჩქარა. მოიცე ჩუმად. კარგად იყავით, ბიჭებო.
მზე გვეყოფა. კლუბში წავიდეთ. რომელ კოლეჯში სწავლობთ? ბოსტონის. მაგარია. მაინც რომელში? ცეკვა მინდა. წამომყვები? სიამოვნებით. ასტროლოგია სწავლობდა, რომ გოგოების ხელის გულზე კითხვა ესწავლა. მაჩვენე ხელი. ეს სიყვარულის ხაზია. აი აქეთ მიდის. ახლა ვიდეობრუნდები. გორგი. ესე იგი, ბინთაუნიდან ხარ? ოჰო. იქ ხშირად ვდივარ. კოლეჯში ვწავლობ. მართლა? რომელში? BBC-ს. BBC-ს? ჰო. რამდენი წლის ხარ? საკმაოდ დიდი ვარ. არა მგონია, ეს კარგი აზრი იყოს. არა, დავიდეთ. მანქანით ვარ. ეს რა იყო? არაფერი. გრეისი. გრეისი. ჯენდება. ეს ვინ არის? მოშორდი აქედან. მოშორდი, ჩემი პარანგი. დროზე ნაბიჯვარო და ახვი აქედან. გრეისი. გადმოდი, დროზე. გრეისი, ხომ კარგად ხარ? კი, კარგად არის. შენ თანავალში ვარ, ძმაო. მზრუნველი მამის როლის ამაში გეყოფა. არავის არ აინტერესებს. გეგმართლა რომ არაფერი დაგიშევა. გრეისი, რაზე ფიქრობდი ამას რომ აკეთებდი? მართლა გინდა ამაზე ლაპარაკი? მინდა. მინდა, მიდი. მაშინ დამელაპარაკე. ახლავე მამა. Грейси, адеки. Дрозе. Замоди. Ара. Сиуцхлас гадагасхан. Тави даманебе. Замоди, лапараке хом гиндода. Замоди. Вера притвер дагехмалебит. Грейс пербутис тамаши унда. შენიერია, მაგრამ სკოლაში ქალთა გუნდი რომ არ არის? ამიტომ ბიჭების გუნჩიც დის. არა, არ მინდა. გრეისი ბიჭებთან ვერ ითამაშებს. კანონი ამას არ გძლავს. არც ნებას გვაძლევს. შეიძლება ტრავმა მიიღოს. მე რა? მომისმინე. ერთი გოგონას გულისთვის ასეთ რისკს გზებერცალა. წელს უნდა გავიმარჯოთ. იქნებ დაგეხმაროთ. გინახავთ როგორ თამაშობს? განსაკუთრებულ პირობებს არ ვითხოვთ. უბრალოდ თამაშის უფლება მიეცით. სასკოლო კომიტეტს მიმართეთ. რა ამბავი ატეხე? თამაში შენ თვითონ გინდოდა. დიდი მადლობა. დილის სკოლაში ივლი. მე საღამომდე ჩემთან ერთად ივარჯიშებ.
Mama, ახლა რატომ გადაწყვიდე? Სად იყავი, როცა გეხვეწებოდი? მთელი ცხოვრება სად იყავი? Სულ ჯონიზე და შენს ბიჭებზე ფიქრობდი. Მე ყურადღებას არ მაქცევდი, იმიტომ რომ ბიჭი არ ვარ. Გაჩუმდი, გრეისი. Შენ გაჩუმდი. ასე ნუ მელაპარაკები. Შენ გონია თავისით მიაღწიეს რამეს. ჯონის მე ვავარჯიშებდი. ჯონის ნიჭი ქონდა. Არა, უბრალოდ ბიჭი იყო. ჩემთვის თითიც კი არავის გაუძრევია. ყველას ფეხებზე ვეკიდე. Grace, არ ვიცი გამოგივა თუ არა, მაგრამ ნება მომეცი დაგეხმარო. ნება მომეცი დაგეხმარო, გესმის? აიწერილი სასკოლო კომიტეტს. შენ დაწერე? ხო, მოაწერე ხელი. მალე გავგზავნოთ, რომ პასუხიც მალე მივიღოთ. ბიჭები ამ ადგილისთვის ერთმანეთს დახოცავენ. შენ შეძლებ. მე გასწავლი თავი როგორ დაიცვა და თავდასხმაზე როგორ გადახვიდე. მორალური ძალა ამ დროს ისევე მნიშვნელოვანია, როგორც ფიზიკური. ჯერ სისწრაფეზე და ამ თანობაზე ვიმუშავებთ. მე ტექნიკაზე. წავედით. დაიღალე? არა. გინდა დავისვენოთ? არა, შენ გინდა? სწორად ისუდგე. არ დამხლილ ვარ. გრეისი. мама. გავიქცეთ. ფეხებით იმუშავე. ტემპი გააორმაგე. კარგია. მოხლები აწიე. мама, ბიჭების გუნდისთვის ავარჯიშებს. ორივე არანორმალურია. ორივე. მიდი, მიდი, მიდი. უფრო სწრაფად. მიდი. ბერთო გულია მერევა. არა უშავს. კიდევ 4 წრე დაგჭა. უსინდისო. შენს ანგარიშებზე თანხა არ არის. ნაღდი ფული გამოგაქვს? სამსახურიდან წამოვედი. რა? და მე არ მითხარი. საწახვალ. ჯერ ნუ მკითხავ. სხვა სამსახური გამოჩდება. როგორ უნდა ვიცხოვროთ? კიდევ ერთ შვილს ვერ დავკარგავ. 47 48 49. კარგი. ახლა ღერძე. რა? მიდი. ადჯერ აიწიე. ჯონი, ადჯერ იწეოდა? მიდი, რა თქმა უნდა. ერთი. ორი. ოცუჩე ღვეძელს შეხედეთ. დედა, სად მიდიხარ? სამსახურში. мама, შენს კითხე. მე რომ აღარ მუშაობ, რამდენიმე სხვა დაიმატა. მიდი, აიძი. მიდი. გეგმა ასეთია.
კლუბში წავიდეთ მუსიკალურ კონკურსზე. მაგარ დროს გავატარებთ. ვიცი რომ მოგეწონება. არ შემიძლია, ხო სკოლაში მივდივარ. რა დრო სკოლაა? ზაფხულის ლექციები მაქვს, ვემზადები. ხალხი უკვე ლაპარაკობს, რომ სოციალურ სუიციდზე მიდიხარ. ფეხებზე მკიდია. ფეხები დამიჭირე. გრეისი. შენ სპორტი ყოველთვის გიყვარდა. მაგრამ ჩვენ სასახლეში სპორტსმენ გოგოებს ლესბოსელებ თვლიან. რელიზი მოამზადა აჭარანეთ.com-მა. მე სპორტიც მიყვარს და ბიჭებიც. ეგ მე ვიცი და შენიცი, მაგრამ სხვები ასე არ ფიქრობენ. სხვები თუ შენ? კარგი, სხვები თუ ლესბოსელა ჩაგთვლიან, მეც ეჭვი შემეპარება. უნებურად ასოცირდები. ხო და შეეშვი ასოცირებას. იცი რას გეტყვი? შეიძლება მართლა ლესბოსელი ხარ და ვერ ხვდები. ხო მართლა, ეს ჩიტიც გაგიფრინდა გალიიდან. ადიკი. მე გესვრი. დაიჭირე და შეეცადე არ გატეხა. ფეხით. ფეხით? რბილად. როგორც ბალიშზე. მზად ხარ? მედი, სადე. უბრალოდ დაიჭირე. აბა შენ სადე? ბიჭების გუნდია. გონია შევძლებ? გუნდთან თამაშ გულისხმობ? ის ბიჭები ისეთი უხეშები არიან. გაილი ნაძირალა. ბიჭებთან თამაში თუ გინდა, მათთან ერთადი ვარჯიშე. Tonight is gonna be a jailbreak somewhere in this town. See, me and the boys, we don't like it, so we're getting up and going down. High to low, looking right to left. People see us coming, I think it's best we move away. Do you hear what I say from under my breath? გრეისი, დაინახე. აი ასე უნდა. თვალს ვერ გვაშორებდი არა? კიდევ ერთხელ ბიჭებო. კარგი. თუ მიდიხარ, წადი და კაილი დაივიწყე. გრეისი ცითამაშებს. კი ბატონო. ის როლე. გუდ. ცოტა ხანს დაისვენე. შენაკდად ექი, ჩემთან. დიდი ნიჭი შეირდება. არა, გრეის. ამბა გვაჩვენე რა შეგიძლია. მიდი, გრეის. მიდი, მიდი, დაარტყი. მიდი. აი ასე, მიდი, მიდი. მაგარია. მაგარი ხარ. მიდი. მაგარია, მიდი, მიდი. აკეთ ვარ. მიდი. დროზე, დროზე. მოდი, წამართვი, მოდი. მოდი, მოდი. მიდი. გრეისი. რას აკეთებ? ცოტა ფრთხილად. რაკინი. გრეისი, არ წახვიდე. სულ ეს არის, რაც შეუძლია რა. ნახვამდის გრეისი. ფრთხილად. მე ნამდვილი წრთვისთვის მზად ვარ. რა იცი? ბურთით ვარჯიში მინდა. მოედანზე ყველა ცირბილი მომბეზრდა. ისე მევარჯიშე, როგორც ჯონი ისევარჯიშებდი. ნამდვილი ვარჯიში თუ გინდა, გრეისი? რა? ბურთს უნდა დაეუფლა. მზად ხარ? წაართვი ბურთი. მიდი, მიდი, მიდი.
მიდი. პიტერ, მიდი. შენო ეხმარები. რაკნა. ბურთან მიგიშვა. ტყუილია. ასე აღარ მოიქცე. აგრესიული და უხეში იყავი. უნდა აჩვენო რომ ბურთის ხელში ჩაგდება გინდა და. მიდი, მიდი. ჩემი გესმის? მომისმინე მთელი სხეულით უნდა ჩაერთო. ჯონისთან ერთად ხომ თამაშობდი? არა? ო, დავიგებდით. თქვენ ბოთლებს ესროდით. სამიზნეს ვეძახდით. ჯონის როგორ ასწავლიდი? მიერ მისწავლებია. ბუნებისგან ქონდა ნიჭი. ეს ჯონია? ეს მე ვარ. ერთი ნომერი ქონდათ? ო, შვედიანი, ორივეს. ეს სკოლის დროინდელია. ადრე არ გინახავს გრეის? არა? არასდროს. მანამდეა გადაღებული სანამ მუხლის ტრავმას მივიღებდი. ნახე, ნახე, ნახე. ცარიელზე დავტოვე. აი ასე. მაგარია. ძალიან მაგარია. ძალიან. ვარსკვლავი იყავი. არაფერიც არ ვიყავი. დამხმარეც არ მყავდა. ბაბუ არ გეხმარებოდა? ბაბუას რა უნდა ეკნა? ჩემში ვერაფერს ამჩნევდა. აი როგორ ვაკეთებდი. უბრალო მოძრაობა. ელოდები მოწინააღმდეგე მიმართულებას როდეს აირჩიოს. ბურთს ართმევ და მორჩა. აი ასე. მიდი, მიდი. სადე? მე შევეცდები ბურთი წაგართვა. თუ ჩანს მისითება ზუსტად შეასრულებ. გამოგივა. არა, არა, არა. გრეის, ასე არა. კიდევ ერთხელ. მიდი, უფრო ყურადღებით. წათხარ? ხო. კარგი, კიდევ ერთხელ შემოხედე. დაიჯერ, გააგორებ, შეაჩერებ. ახლა შენ. დაიმახსოვრე როგორ უნდა, არა? მიდი, გრეის. კიდევ ერთხელ გაჩვენებ. წათხარ? გოლ. კინგსტონი, 23 ოქტომბერი. როდის უნდა მორჩეთ? რამდენიმე წუთი დაგვაცადე. გრეისისთვის ძალიან მაღალია. ძალიან, მაგრამ არ გაუჭირდება. 1 2 3 4 5 შემოვლა გვერდიდან. შემოვლა გვერდიდან. მიდი დაარტყი. დაარტყმა კარში. ვაშა. სრაფად გრეის, სრაფად, უფრო სრაფად. კარგია. სამი, ოთხი, ხუთი, სამი, ოთხი, ხუთი, ერთი, ორი, სამი, ერთი, ორი, სამი. დარტყი. კარგია. კარგია. მოჩა, გრეის. კარგი, კარგი, კარგია. შენიერი არა? მოჩა გრეისი. რა მოხდა? ეს დღეს სასკოლო კომიტეტიდან მოვიდა. უარი გითხრეს. ვერ ვითამაშებ. რა? როგორ? არა. როგორ მითხრეს უარი? გრეისი, შენ შესანიშნავ ფორმაში ხარ და თუ გინდა რომ
Мама ჩემი მისტერსი ელაპარაკა და იმან უთხრა ბალახის ჰოკეი თამაშოსო. ბალახის ჰოკეი? ჩემი იმედი არასდროს გონია არა. ჩემი არ ჩემგჯეროდა. რა? მის სურქს უკან მოქმედებდი? არამჯერა мама ჩემს უნდა რომ ბალახის ჰოკეი ვითამაშო. პიტერ, მოდი ხარ თუ რაშრები? ერთი საათით ვიქირავეთ მოედანი. მეცავალ გრეის. კარგი წადი. გასაგებია. იმედი გაქვს რომ კაილი დაგეხმარება და გუნჩი გათამაშებენ. ჩემთან უბრალოდ ვარჯიშობდი რომ უკეთესად გეთამაშა. პიტერ, დროზე. მოკეთე. კმაყოფილი ხარ? ასეთი საქციელი შენ არ შეგფერის. იმის მაგივრად რომ იბრძოლო წევხარ და მოთქვამ. შერჩევა შაბათ იწყება. შენ ხომ არ გინდა რომ თამაშობდე? მართალია არ მინდა. მაგრამ ეს შენი არჩევანია. იცი მე რაზე ვოცნებობდი? რაზე? ქირურგობაზე. შენ? ო. მინდა და საოპერაციოში მემუშავა. მაგრამ მე და გამოვედი. ეს მაქსიმუმია, რის მიღწევა შევძელი. თავის შეზღუდვა თუ გინდა, კარგი. უბრალოდ ცხვებს ნუ მისცემ საშუალებას, რომ შეგზღუდონ. მაპატიეთ. შეიძლება სიბაუშერი ვნახო. თქვენ ვიმბრძანდებით. ბატონი ბაუშერი აუცილებლად უნდა ვნახო. ქალბატონი, მე კონი ბაუშერი ვარ. შეიძლება დაგელაპარაკოთ. ხომ არ გადაიფიქრეს? ხოლამდე უნდა მოვასწრო გასაჩივრება. დახმარება გინდა? შენი? გრეისი. გრეისი, გამოდი გარეთ. და ხნის იმ ბაუშერმა დარეგა. კომისია მის საქმეს განიხილავს. გრეისის უკვე უთხარი? ახლა ვაპირებდი. ბრაიან, როგორ ფიქრობ შეძლებს? რომ დაუშვან გამოუვა? რასაკვირველია. გამოუვა. მე რომ ხედავ რომ არ ჩენგჯერა. და ბოლოს, ფედერალური მანდატის მე-10 მუხლი. გოგონებს სპორტში მრავალნაირ უფლებას ანიჭებს. გმადლობთ. მწვრთნელო კონორს, თუ შეიძლება მე-10 მუხლი აგვიხსენით. ეს მუხლი გულისხმობს, რომ გოგონების დაფინანსება შეიძლება, მაგრამ ისინი პოპულარულები არ არიან. რატომ? ფეხბურთი ქალურ სპორტად არ ითვლება. ყველა გოგო, ვისაც ვიცნობ, ყურებას ამჯობინებს, ვიდრე თამაშს. გოგოებს თავაზობ ხოლმე ბალახის ჰოკეის, ბადმინტონს, ჩოგბურთს, ცურვას, სოფტბოლს. ნებისმიერ ამ სფეროში დიდი სიხარულით მიიღებენ ისეთ სპორტსმენს, როგორიც მის ბაუენია. ყველა დაძაბული იქნება, უხეშად თამაშ მოერიდება. ხელი ან ფეხი არ მოტეხონ, ან არ წააქციონ. სისხლი არ წამოუვიდეს. სრაფად სირბილს და ისე ძლიერ დარტყმასაც ვერ შეძლებს. რადგან გარდაცვლილი ჯონის და იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ითამაშოს. თავარი სისწრაფე, ბურთის ფლობა, ჩაწოდების მეთოდებია. გოგონასაც შეუძლია გამოავლინოს ეს უნარები. ჯერ არ შევსრები ვარ. მე მინდა რაღაც ვთქვა. გისმენთ? მე ლინდსი ბოუენი ვარ, გრეისის დედა. გამომსვლელთა სიაში უნდა იყოთ. აი, უკვე სიაშია. განაგრძეთ მისის ბოუენ. მე ვიცი ახლა ყოველი თქვენგანი რას ფიქრობს.
ჩემს ადგილას რომ იყოს, თავის ქალიშვილს ვაჟთა გუნდში თამაშის უფლებას თუ მისცემდა. ბიჭები უხეშად თამაშობენ, შეიძლება დაშავდეს. მაგრამ მე ვხედავ, როგორ ვარჯიშობს წვიმაში, სიცივეში, ტალახში. მას ეს ჟენი აქვს. უკან არასდროს დაიხევს. და რაც მთავარია, ოცნება აქვს. ჩემი ბიჭებისთვის ფეხბურთი ცხოვრებაში ყველაფერზე მნიშვნელოვანია. ასევე გრეისისთვისაც. მას რისკი უყვარს. უყვარს, როდესაც სასწორზე მარცხი და გამარჯვებაა. ის სხვანაირია. შეიძლება შვილი დავკარგო. გრეისი ჩემი ერთადერთი ქალიშვილია, მაგრამ ირჩევნია მე ნატრებოდეს, მე ვიყო ცუდად, ვიდრე ის დარჩეს ოცნების გარეშე. გმადლობთ. ორ ნაწილად არიან გაყოფილი, მაგრამ გადამწყვეტი სიტყვა ჩემზეა. თამაშზე დაუშვებენ? გუნდის შესარჩევ ტურნირზე. როგორ გამახარეთ? ყველაფერი მწვრთნელ კოლასანტიზია დამოკიდებული. პირველ რიგში გრეისია დამოკიდებული. მოთელო არ დაგავიწყდეს. არა, მამა. გვათხრ მოძრაობებს მოერიდე. ძარღვი არ დაგიზიანდეს. გასაგებია. ჯონი. მამა, ნენობდი გოგორომ ვიყავი. არა. არა, გრეისი. გრეისი, შენ უბრალოდ განსხვავებული ხარ. ჯონისთან ურთიერთობა უფრო ადვილი იყო. არ ვიცი რატომ. ხანდახან შენთან ლაპარაკი ძალიან მიჭერს. ჯონის ამიტომ ავარჯიშებდი? ახლა შენ გავარჯიშებ. აბა ბიჭებო, წავედით. დღეს სამი ტური იქნება. დილით სადილის შემდეგ და საღამოს. შენი შესაძლებლობები პირველივე ჯერზე არაჩვენა. გესმის? დამეხმარეთ, ხო? დამშვიდი და გუნდთან ერთად ითამაშე. თითქოს მათგან რამით განსხვავდებოდე. ჯონი მერთხელ ერთ საოცარ გოგოზე მიემბა, რომელმაც 20 მეტრიდან მანქანის კაბოზე დადგმულ ბოთლს გაარტყა. გრეისი. მე ვიცი რომ შენ შეძლებ. ჯგუფი პირველი, როცი, მენლი, ჩესკო, ვიკერ, ფოგელ. ჯგუფი მეორე, კიშოუნ, მალსტოკ, მარტო, მაკარტი, ებოტ, დელილო, ალსტონ, როს, გრეისი ბოუენ. კარგი, დაიშალეთ. სრაფად, სრაფად, ადგილები შეიცვალეთ. სრაფად. სრაფად, ტედი, სრაფად. ცოცხლად, ცოცხლად. ცოცხლად, ტემპს მოუმატეთ. უფრო სრაფად, უფრო სრაფად. სრაფად, სრაფად. გოგოს არ აუშავს. უკეთესებს მინახავს. წინ, ტედი, წინ. მაჩვენე ბურთისთვის როგორ იბრძვი? ცოცხლად, ცოცხლად. ცოცხლად. წავიდა. ჯერომ. როგორია?
Ara ushavs. Tsavida. Droze, droze. Tsavida. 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 Dartri, Dartri. Bowen. როცა გეუბნები დაარტყი, მეთქი დაარტყი. გავიარე. ბოლო შეჯიბრი დარჩა. რა მოხდა мама? ბურთი დაუთმე რომ ხელი არ ეკრათ. პენდალს გადავეცი მე რა? უხეში იყავი, აჩვენე რომ მათგან არაფრით განსხვავდები. Mr. C netavraze fikrobs. Unda rom qualaferi bunebrivat moxtes. Am sagamos moishorebs. Chame. Midi chame. Sagamos dagvemshidobeba. Listen up. Kuratreba. მეოთხე ყვითელი მაისური მაქვს. ნახოთ ვინ გაიტანს გოლს. თქვენგან ნაკრებში მხოლოდ ორი მოხდება. დაიშალეთ. ფერი არ მოუვა. მოპოტი. დავიდა მანებე. ოჩახ. ოკეი. არაფერია, ნოგეშენიათ. როგორ ხარ? აჯობებს თქვენ სასტუმენზე იფიქროთ. საჭირო დროს რომ დაუსწინოთ ხოლმე. ბიჭებთან შენ მოინდომე თამაში. მიდი. მიდი. მიდი, მიდი. არის. არის. ოჩახ. ოჩახ. გარგი, გაცვალეთ მეწყვილეები. ბოლო საათი გავიდა. დაუშვიდობოთ ვისაც საჭიროა. შეიცვალეთ. მე არ გამიგია. იმიტომ რომ ყურები დახშული გაქვს. გაიწიე. გაიწიე. დარტყმა თავით. დავიწყეთ. ეს რა იყო? ყველაფერი დავინახე როც. დავიდა მანამდე. ბოლო შენ გავარდი. წადი შენი. რა თქვი? გმადლობთ, მწყნელო. ეს ასე ვიფიქრე. ნაშორდია ქედან შენი ხმა აღარ გავიგონო. Yes. არის. გრეისი, შვიდად. მე ვიცი რა სასიტყვი. მე თამაში შემიძლია. ამიტომ არის სიაში შენი გვარი. სად არის? იუნიორების ნაკრებში. იუნიორების? ჩემი გუნდის მოთამაშე რომ გახდე მარტო კარგი თამაში არ არის საკმარისი. უნდა იმსახურებდე. მე ვიმსახურებ.
ჯერ ვერ ვატყობ. მამა შენს მწვრთნელის სამუშაო შევთავაზე. მე სამსახურში ვბრუნდები. მენეჯერმა უფასოშვებულება გამიფორმა. იქ მუშაობას ვერ იდან. მართალია. საღამოს საწყობში ვიქნები. სამსახურის შემდეგ მავარჯიშებ. კარგია, რომ შენ მაინც გაგიმართლა. ეი. მომისმინე, ხანდახან იმით უნდა დაკმაყოფილდე, რაც გაქვს. განავლიანი სენდვიჩი ვჭამო, გამორიცხულია. უარს ვამბობ. ჯონი ვარსკვლავი იყო. ჯონის ნუ ახსენებ. ჯონი მკვდარია. ჯონი ჩემი ხათრით უფრო თამაშობდა ვიდრე საკუთარი სიამონებისთვის. შენ სხვანაირი ხარ. ეს თამაში მართლა გიყვარს. წრთნელის წყვილები. თუ გონია რომ ვერ შეძლებ. წადი და ნუწვავ. უბრალოდ თამაშს იმიტომ რომ მიატოვებ რომ თავს დამცირებულად გძნობ. პატარა ბავშვი ვიხარ. შენში უფრო ხმა ჩაიხედე და ძალას და სიმტკიცეს დაინახო. ზუსტად ასე მოვიქეცი. ასე არ მოქცეულ ხარ. მე ვიცი რა შეგიძლია. მარტო რწმენა საკმარისი არ არის რომ ყველამ დაგიჯეროს. აბა რა არის საჭირო? შენ იცი რაც უნდა გააკეთო. კარგი ბიჭი ხარ. დღეს ვარჯიში გაქვს? იუნიორებში უნდა ითამაშა? ხო. გვიან დაბრუნდები. ძირს ფეხზე ძირს გამარჯობა გრეისი კლასია ჩვენე ძირს ფეხზე ქალს ჩემი აყვანა არც უფიქრია გრეისი. უბრალოდ ჩენზე ლაპარაკი უნდოდა ხოლმე. ჯონი მე ძალიან მიყვარდა. ჯონი მეც დამტოვა. მაგრამ რას ვიზამთ? მე ახალი მეგობარი მყავს და ბოლომდე მის გვერდით ვიქნები. ჯამა თუ მოუნდება საჭმელი მოუტანე. საინტერესო ძეგლია. კინგსტონთან პირველი თამაში გვაქვს. მთელი ქალაქი იქნება. შენც მოდი. გასაგებია? სათამაშოდ? გუნდის მხარდასაჭერად. ანუ სკამზე ჩამოვჯდე?
მათჩი ჯონის ხსოვნას ეძღვნება. Миди, გაფრინდი. Миди, შეძლებ. გაფრინდი. It'll be fine. შენი ფრენ. Წავედით ბიჭებო, ცოცხლად, ცოცხლად. ველოდებიან. წავედით, წავედით. Edward. გამარჯობა. მაის ორი გამომართვი. ჯონის მაის ორია. ახლა შენია. კარგია, კარგი, წინ გადაუგდე. მიდი, გადაუგდე. მიდი, გამოიყვანე, გამოიყვანე. გამოიყვანე მეთქი. პლანგები, პლანგები. მიდი, მიდი, მიდი. ფლანგები მეთქი. ფლანგები გაამაგრეთ. ხომ გითხარით, ფლანგები გაამაგრეთ მეთქი. ვიკერ, ბოლო შეცვლი. დროზე გადი, დროზე. წართვი, გადაუდექი, ცოცხლად. წარმოგიდგენიათ, ვითომ არ ვლაპარაკობ. რა გააკეთეს? არა. პირდაპირ დარტყმაზე გადავიდა, იდიოტი. პირველ გოლამდე დავეტებითი დრო გავიდა. იდიოტი არ ვარ. კარგი დარტყმა იყო. პიტერ. სადი და კაილს უთხარი. არა დგეს. ჩკარა. საჯო, შეცვლა მინდა. კარგად ვარ. თამაში შემიძლია, არ წავალ. ბოუენ. ბოუენ. მოდი აქ. შეძლებ საჯარიმო დარტყმას. მაშინ გამოდი მოედანზე. დაგვიმტკიცე რომ შეგიძლია. მიდი. ეს რა სისულელია? გოლა სანდი. ნოერევით. რასაკეთებ? საჯარიმოს ვორტყამ. ნეტავ ხუმრობა იყოს. აბა შენიცი.
არ დაიბნე. მიდი გრეისი. შენ შეძლებ. ყურადღება მოიკრიბე. შენ ყველაფერი შეგიძლია. ამის ყურება არ შემიძლია. რა საკეთებ? დაბრუნდი თამაში. კუთხურია. იქით ეკი. ფეხით დაარტყი, ფეხით. ფეხით. ხარი პლანგები დაიცავით მეთქი. თუ არ შეგიძლიათ მოშორდით მოედნიდან. ბოუენ, რასაკეთებ? წინ დროზე. პასი მომეცი. მომეცი. ბოუენ, ბურთი მიეცი. წესი და არღვია. ბოუენ, გატოვე მოედანი. გატოვე მოედანი. ბურთი მომეცით. პასი მომეცი, პასი. კრეისი, გადააწოდე. კრეისი, ისროლე. მიდი კრეისი, მიდი.
არის. Შეძლო. Майн შეძლო. Შეძლო. Грейси. Грейси. Мама. Мама. Грейси. Релизи муамзада ачара.com-მა. კონსტიტუციის მიათე მოხლის წყალობით ამერიკის საფეხბურთო გუნდებში გრეისის მსგავსი 5 მილიონზე მეტი გოგონა თამაშობს. 1991 წლიდან ამერიკის ქალთა ნაკრებმა მსოფლიო ჩემპიონატი 8-ჯერ მოიგო. Რეჟისორი დევის გუგენჰეიმი, სცენარის ავტორები ლაიზა მერი პიტერსენი და კარენ ჯანსენი. როლებში დერმოტ მელრონი, ელიზაბეთ შუ, კარლი შროდერი, ფილმში გრეისი, ჯონ დომენი, ენდრიუ შუ, პიტერ მაკრობი, ლესლი ლაილსი, ჯესი ლისოფერი, ჯოშუა გარო, კრისტოფერ შენდი, ჰანტერ შოდერი, ტრევორ ჰენსი, კარლ ჯოროლამო. პროდიუსერი ენდრიუ შუ. ოპერატორი კრის მენლი. კომპოზიტორი მარკ აიშელი. რომ გავიზრდები, ფეხბურთს ვითამაშებ. ბევრ გოგოს ბიჭებთან თამაში ეშინია. ალბათ იმიტომ, რომ რამე თუ შეიძლება დასცინებენ. მაგრამ საკმარისია რამდენიმე გოლი გაიტანო და თავს ბედნიერად იგრძნობ. ელიზაბეთ შუ, მე-6 კლასი. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია იმედის მიერ.